მეჯვრისხევის შიდა სახელმწიფოებრივი გზიდან სოფელ კვარხეთის ცენტრამდე მისასვლელი გზის 2724 მეტრიან მონაკვეთზე სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდა. 985312 ლარის ღირებულების პროექტი გორის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტისა და რეგიონებში განსახორციელებელი პროექტის ფონდის თანადაფინანსებით განხორციელდა. სამუშაოები შეპესეს საგზაო სამშენებლო სამმართველო ერთმა აწარმოა. პროექტი გზის კაპიტალურ შეკეთებას, ორფენიანი ასფალტის საფარის დაგებას, ახალი სანიაღვრე სისტემისა და საგზაო ნიშნების მოწყობას ითვალისწინებს. გზის აღნიშნული მონაკვეთს გასული საუკუნის 80-იანი წლების შემდეგ რეაბილიტაცია არ ჩატარებია. სამუშაოები მუნიციპალიტეტის მერმა დაათვალიერა. ასე რომ დაზიანებული იყო, სხვა გზით მოწყერლებდით ხოლმე, ეს ხელთუმნის გზაზე დავდიოდით ხოლმე, რომ ამ გზას ეს გზა ჯობდა. ისეთი ცუდი მანქანა ინგრეოდა. ტრანსპორტი, სოფლის ტრანსპორტი მაგის გლობალზე ხელს იშლის, არ დადიოდა. მართალია პატარა სოფელი, ახლა ის მძღოლი ფიქრობს, რომ არ ამყავს კლიენტიო, მაგრამ კვირაში სამი დღე დადიოდა და ისიც არ დადიოდა. ან არა, გზას ერიდება ყველა. აი, ეგრეთ გზა კი კარგია, მაგრამ ტრანსპორტი ამჟამად არ არის. საქმე უკვე 90-იან წლებიდან უკვე სულაც გაუხსნა გზა ახლა მაშინ. მაშინ იყო სერტამდე იყო ასული, სოფელი ზერტი აქ ზებოთ. Ну, ахла, იმ შემდეგ არაფერი გაკეთებულა. იხრეშებოდა, მაგრამ ერთი სეზონი კი ძლებდა ეს ხრეში, მაგრამ. აი, იმ შემდეგ არაფერი აქ არ გაკეთებულა. ეხლა აგებ შემი გზა არის, კაცო. მადლობა მშვენიერი არაფერი გვეთქვის. სოფელი კვარხეთში ვიმყოფებით, სადაც წლების განმავლობაში არ იყო არაფერი გაკეთებული. მოსახლეობა ითხოვდა, რომ გზა გაგვეკეთებინა. წლების განმავლობაში 90-იან წლებიდან აქ არაფერი არ გაკეთებულა. ხედავთ ახლა რომ მთლიანად გაკეთდა, ცენტრალური გზა რეაბილიტირებულია. მოსახლეობას თან ქონდა ახლა შეხვედრა, რომ მათ კმაყოფილება გამოთქვეს. ასევე სურთ რომ განათება გაუკეთეთ მათ, დაიდგას ურნები, რაზეც ჩვენ თანხმობა უთხარით და ეტაპობრივად განათებაც გაუკეთება ამ სოფელს, ურნებიც შემოვა.